С такой информацией от Грузии, я напомню, что... Украинские журналисты, да, самокалако антикоррупционный сабчос директори Виталий Кулики украинул медиаши хвеба, турогор эхмареба, сакартвело русец сабдзоло, су 24-са да су 25-ти твитпринавебис шекетебаши. Черкидав эрти твисцин Кулики хвебодаром Тбилиси саавиацио кархана да русули, сухой саавиацио концернс эрти бизнес-гупи, там менеджменти аконтролебс, ромлсац русул борчи Tamas Somkhishvili khaws, khol sakartveloshi saaviatsio karkhanashi Georgi Somkhishvili. Kuliki damadasturebel dokumentebsats avtseleps, sadats asakhulia rom Tamas Somkhishulsa da Georgi Somkhishuls aviatsiis migma saerto biznesebi akt, mat choris Londonshits. Chven ukavshirdebit Vitali Kuliks da tavdapirvelat vinterestebit. Vin aris Tamas Somkhishvili? Ya by ne razryval by eti dva fenomena, eti dve familii. Me ar gavatsalkevebdi Ivanishvilisa da Somkhishvilis fenomens. Ეს ერთი მთლიანი ორგანიზმია რუსეთის სამსახურში, რადგან ჯერ კიდევ 90-იანებში ყველასთვის ცნობილია, რომ ივანიშვილი ოთარ კვანტრიშვილისა და მისი მაფიის მთავარი სალარო იყო. Ძმები კვანტრიშვილების ბევრად უფრო მსუყეფულს ივანიშვილი აკონტროლებდა და მათ კონტროლქვეშ მყოფ შავი ფულის მართვაში მან ჩართო კიდევ ერთი კრიმინალური გაგების ადამიანი, თამას სომხიშვილი. ივანიშვილის გავლით ის შაქრომალადოისა და ზეთხასანს დააკავშირეს. Სწორედ მათი გარემოცვის ოფშაკის ფულს მართავდა. შემდგომ იყო ლუკოილი, სომხიშვილი აქ ალეკ პეროვთან, ბოგომოლოვთან და ცოლთან ნელისთან ერთად ჩაერთო. Ეს პროცესი, რა თქმა უნდა, რაღაც გაგები თანხმდებოდა ივანიშვილთან. Კრიმინალური გარემო და ბიზნესი 90-იანი წლების რუსეთში ერთ მთლიანობას ქმნიდა. ტრადიციული ბიზნესის გაგება აქ არ არსებობდა. ივანიშვილი სომხიშვილთან შედარებით ბევრად დიდი მოთამაშე იყო, თუმცა ის ყოველთვის ცდილობდა ივანიშვილის ნაკვალევზე ევლო. დააკვირდი თუნდაც მათ საუბარს, ის აქაც კი ცდილობს ივანიშვილს დაემსგავსოს. მეცაც გეტყვით, რუსეთის ციხეებიდან პატიმრების ფრონტზე გაწოვის პროცესში თამას სომხიშვილი აქტიურ კავშირზე იყო შაქრო მალადოისთან, რომ შაქროს პატიმრებისთვის დაესაბუთებინა, რომ მათი ომში წასვლა სამომავლოდ კრიმინალურ ცხოვრებაზე გავლენას არ ექონიებდა. Украинаში შეჭრის შემდეგ რუსეთს ავტომატურად დაუდგა დღის წესრიგში მომარაგებისა და საბრძოლო თვითმფრინავების შეკეთების საკითხი. Სწორედ რუსული კონცერნისა და სომხიშვილების გავლით დაზიანებული Su-24-ების შეკეთებას თბილისის საავიაციო ქარხანაში ახდენდნენ. თუმცა საერთაშორისო სკანდალის თავიდან არიდების მიზნით ნაწილები აფრიკიდან ჩამოაგდოთ, აღნიშნავს კულიკი. Somkhishvili получил в качестве того, что был партнёром ბოლო პერიოდში უკრაინის ომის შემდეგ სომხიშვილი ბევრად უფრო დიდი მოთამაშე გახდა რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებში. მისი ნათესავი გიორგი თამაზის ძე აკონტროლებს თბილისის საავიაციო ქარხანას, სადაც ჩვენ ეჭვგვაქვს, რომ რუსული სუ თვითფრინავების ნაწილებს არემონტებენ. ეს თვითფრინავები შემდეგ უკრაინის ქალაქებს ბომბავს, მათ შორის ბოლოს ბახმუტს. მას დიდი მიწა მისცეს ივანიშვილის სახლის გვერდით შეკვეთილში, ასევე წყალტუბოშიც მნიშვნელოვანი ობიექტები სწორედ სომხიშვილებს გადაეცათ. მაგრამ ჩვენ გვაღელვებს უკრაინაში მათი ჩართულობა. რაც შეეხება სისტემას, ივანიშვილის დახასიათებით თამას სომხიშვილი მოხვდა რუსული კონცერნის ტამ მენეჯმენტის ბიზნეს საბჭოში. ხოლო რუსულმა მხარემ თავის მხრივ თბილისის საავიაციო ქარხანა დაიქვემდებარა, სადაც რუსული საერთო საქმისთვის თამაზმა თავისი ნათესავი გიორგი სომხიშვილი ჩასვა მაკონტროლებლად. თბილისის საავიაციო ქარხნის გარდა, რომელიც რუსული საავიაციო სისტემის დაქვემდებარებაშია, თამას და გიორგი სომხიშვილები მოსკოვშიც ფლობენ აქტივებს, მათ შორის აკონტროლებენ ავტომობილების ტექნიკური მომსახურების რამდენიმე ფირმას, აქვთ ბრიტანეთის პასპორტი და პარალელურად რუსეთის მოქალაქეობაც. კიდევ ერთი საინტერესო დეტალი: 2019 წელს, მაშინ როცა პრიგოჟინის ვაგნერი აქტიურად იყო აფრიკაში სირიის სპეცოპერაციაში ჩართული, თამას სომხიშვილი ასევე აქტიურად მონაწილეობდა და ჩადის რესპუბლიკაში თვითფრინავების მოვლასა და Su-24-ის ნაწილების შეკეთებაში. სწორედ ეს მწყობრიდან გამოსული თვითფრინავები კვირის დასაწყისში გამოჩნდნენ ბახმუტშიც, რომელზეც თავად პრიგოჟინმაც იფრინა. Su-24 მშვენივრადაა გარემონტებული და კარგ ფორმაშია. დაუბომბე ბახმუტი, თუ სურვილი გაქვთ შეხვდეთ საში. Tumca meore dghesve es bombdamsheni ukrainelebma chamoagdes. Akhla isev saremontoa da gadaqvanilia rusul bazaze. Sulkhan Papashvili partner Ivanishvili, nasoka poniman. Tamas Somkhishvili Ivanishvilis ucha mamatsashvilisa da Papashvilis biznes partneria. Es dokumentura dadastureulia. Is chartulia rusuli saaviatsio karkhnis aghmasrulebel tav menedjmentis martvashi. Ratom ara amaze Britaniatsa da Ukrainashi daqebuli gamozieba. Მით უფრო მაშინ, როდესაც ეს სამეული, ივანიშვილი, სომხიშვილი და პაპაშვილი ერთხელ უკვე ფიგურირებდნენ პანამა ფეიფერსის სიაში, სადაც ოფშორებში ეს სამეული დიდ ფულს ათეთრებდა.
Amtutas Rusul sa aviatio concertan sabutepsi arsarchan Sava Ivanishvili. Tumca is rom sabutepsi, rogorc Tbilisi, aseve Moscovshi dafiksirebulia, rogorc Tamas Somkhishvili, aseve Georgi, es paktia. Tamazi da Boris Ivanishvili ki sakmes rusebistvis, erta jer kidev 90-iani tselebidan aketeben. Amitom mnishvnelovania rom sruliat Sakartvelom vitsodet, vin arian es adamianebi, vitsodet mati sakhelebi, mati kvarebi, romlebits წარმოადგენენ პუტინის ტერორისტული რეჟიმის ოლიგარქიულ კლანს. Უკრაინის ომის დაწყებამდე თამას სომხიშვილი აქტიურად ცდილობდა, რომ რუსი ბიზნესმენის იმიჯი ბრიტანელი ფილანტროპის იმიჯით ჩაენაცვლებინა. აქტიურად დაიწყო მიმოსვლა და ბიზნეს საქმიანობის გაფართოება საქართველოშიც. Დღეს მაგალითად მე ვხედავ, რომ დღევანდელი მთავრობა ვერ საკეთებს დღევანდელი მთავრობა. Მარა ხალხს არის მოწინააღმდეგე ძალა, რომელიც რომ მარტო კრიტიკაშია და მე მიმართავ კიდევ ხალხს, იმიტომ რომ გული მსდგება ხალხო, სანამ ვინმეს გავაკრიტიკებდა პირველ რიგში მთავრობას, თქვენ თავს შეხედეთ. Თუმცა უკრაინის ომის შემდეგ თამაზი კვლავ რუსეთს დაშირდა და როგორც რუსი გამომძიებელ ჟურნალისტები წერენ, ახლა ის პატიმრების საკითხისა და საავიაციო ბიზნესთან ერთად ციმბირის ყოფილ სენატორ ვიქტორ პიჩუგოვთან ერთად რუსეთს სანქციების გვერდის ავლაში ეხმარება.